რთულია დაივიწყო იმ ჟანრის დანაშაული, რომელიც მოხდა 2021 წლის 13 მარტს კასპში, სადაც მოკლული იპოვეს ნოდარ ღუნაშვილი 33 წლის იყო ბიჭი. და მისი მკვლელობის დაფარვაზე ახლა მისი ცოლი იხდის სასჯელს. რაღაცნაირად ამ ამბავს აპარალელებენ ძალიან მაგდა პაპიძის ამბავთან. მკვლელობა თავად მოკლულის უახლოეს მეგობარს წარუდგინეს ბრალად და იმდენად უახლოეს მეგობარს, რომ მაგალითად კასპში ჩასულებს გითხეს, რომ ეს ბიჭებიო ძმები გვეგონენო, ხო და ის ბიჭები, რომლებიც ძმები ეგონენ და აქედან ერთი მოკლულია, მეორე სწორედ მოკლულის მკვლელობის ბრალი ედგება. მოკლულის დედა ამბობს, რომ საქმიდან გამქრალია ყველა მტკიცებულება, რომელიც რძლის წინააღმდეგ იყო, ანუ ამტკიცებდა რძლის დანაშაულს. ხათუნ არაზმაძე მოკლულის დედა, ის მოგვიყვება ახლა ციხეში მყოფი რძლის და მკვლელობაში ბრალდებული ბიჭის შესახებ და ვიდრე ხათუნა სტუდიაში შემოვა, მოდით ვნახოთ სიუჟეტი ქრონოლოგიურად. მოდი ხათუნა. ამ სახლში ქეთი ჩხაიძემ უკანასკნელად ნახა მისი მოკლული მეუღლე ნოდარ ღუნაშვილი ცოცხალი. ეს სახლი და ძვირადღირებული ავეჯი ნოდარ ღუნაშვილს და ქეთი ჩხაიძეს, ქეთის მამამ როლანდ ჩხაიძე მაჩუქა. ის თბილისში საკმაოდ ცნობილი ბიზნესმენი და გავლენიანი პიროვნებაა. შეიძლება როცა მოვიდეთ? ისიც უნდა დავალებე იმას და შეშემოდი ხო კიდა კაცო. ექსპერტიზა გააგზავნენ იმაში რა ქვია საზღვარგარეთ. ხო და ავედი მე საზღვარგარეთ და ჩავაწყვი იქ საქმე? ეს უნდა მშობლებს რო. ეს გავლენას და ფულსაც შეუძლია ბატონო. როგორ შეუძლია მეთქარი? მაგენი ჩალიჩო მე თორა მე ღმერთი დევიფიც. ღმერთი დევიფიც. რო თუ ფეხი გადამეტყას. მე ისე მიყვარ და ჩემი სიცი. მაგის გულები მე მანეც არ გავიღებ ალსა. ხო მაგრამ შვილი უფრო გიყვართ დამეთანხმეთ. გეთანხმეთ. გეთანხმეთ. ხენ ხომ არ გინდათ რომ ციხეში იჯდეს? თუ ეკუთნის, რას ქვია არ მინდა. როგორ გეკადრებ? როგორ გეკადრებ? თუ ეკუთნის მე ელებს ავწერ. ნოდარ ღუნაშვილის განზრახ მკვლელობის საქმეზე ორი ადამიანია დაკავებული. მისი მეუღლე ახალგაზრდა ქალი, რომელსაც ბრალად ედება განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის დაფარვა და მისი მეგობარი ახალგაზრდა მამაკაცი, რომელსაც ნოდარ ღუნაშვილის განზრახ მკვლელობას ედავებიან. ორივე განაჩენის გამოტანის მოლოდინშია. 28 წლის ქალი ამტკიცებს, რომ წლების განმავლობაში ძალადობის მსხვერპლი იყო ქმრის მხრიდან. ამ ამბავს არადასტურებენ კარის მეზობლები. წყნარი ბიჭი, აი უწინარი და რა ვიცი რა, აი ეს ბიჭი და ეგა აი გადამბული ძმებიც არ იყვნენ ისე როგორც ეგენი იყვნენ და არ ვიცი. გარდაცვლილის ოჯახი ამტკიცებს, რომ ერთადერთი სამხილის სისხლი, რომლის კვალიც სახლში თითქმის ყველა ოთახში აღმოაჩინეს, ექსპერტიზის პასუხებში აღარ ფიგურირებს. ძალიან დიდი შიში მაქვს იმის, ძალიან დიდი შიში მაქვს იმის, რომ ამ ყველაფერს мама ხელს დააფარებს. ამ ყველაფერს мама გააყალბებს. სახლის ფანჯრები პირდაპირ უყურებს დაკავებული ზურებ კახიშვილის საცხოვრებელ ბინას, რომელიც გარდაცვლილის უახლოესი მეგობარი იყო და დღეს ის ოჯახს ციხიდან უთვლის, რომ მკვლელი საკუთარ ოჯახში ეძებო. კითხავს და ფიქსავს თუ შეიძლება. თქვენი შვილი რას უთვლის? არ დამიკეთებს კარი? მაგრამ ხო სადიაკენ არ დამიკეთებს. დედა ამბობს, რომ შვილი მასთან დუმილს ირჩევს. რატომ უთვლის თქვენი შვილი გარდაცვლილის დედას, რომ თქვენ სახლში ეძებეთ მკვლელიო? მე არაფერი არ მომიწვენი, არც არაფერი არ კორონა სალამი, მოგესალმები. ჩვენ ნახეთ სიუჟეტი, სადაც გოგოს мама ამბობს, რომ გამორიცხულია მისი გავლენები ჩართოს ამ ამბავში. რაღაცნაირ პირობას დებს, მაგრამ მოდით ვიდრე პირბადე შეგიძლია რომ მოიხსნათ ნახათუნად. მაგრამ ვიდრე მაგ ეპიზოდამდე მივალთ, მოდი დავიწყოთ შენი შიში საფუძველი, შენი ეჭვები საფუძველი რა არის? თუ გამორიცხულია ნანუკა, ჩვენ ვიცით როგორი ადვოკატი წავს, ხო? ხო, საიდან ყავს ეს ადვოკატე? როგორ ყავს აპამაში? გამორიცხულობიდან გამომდინარე ვკითხულობ, ხო? მეორე ჩემი ყველაზე მეტად რისიც მეშინოდა, არ მინდა მთლად ისე დავტოვო, რომ ეს შიში არ ვიცი, მეშინიან, ძალიან მეშინიან. იმიტომ რომ ერთი შიში და ის ხო, მეშინია რის, რომ ეს ყველაფერი შეიძლება ისე დამთავრდეს, ბოლოს მე გამოვიდე დამნაშავე. არა, გამორიცხულია ხე, იმიტომ რომ დამნაშავე ვერ გამოხვარენაი. მე სხვა რამე მაინტერესებს, ნახე რა მაინტერესებს, ეს შენი შიშს აქვს თუ არა ლეგიტიმაცია, ან რაღაცნაირი ხელის მოკიდების საფუძველი გვაქვს თუ არა, სადმე ან სიტყვაზე არის თუ არა რომელიმე კონკრეტული მტკიცებულება, რომელიც აღარ არსებობს იდო საქმეში. ყველაზე მთავარი
ყველა მიცდრო ეს უკვლელობა იყო ძალიან სასტიკიც და ძალიან სერიოზულიც, ხო? აი ამდენი ჭრილობების, აი ამდენი დანის დარტყმების შემდეგ და ამ ყველაფრის შემდეგ წვეთი სისხლი აღარ ფიგურებს არსად. ანუ როდესაც მოვიდნენ გორის საექსპერტიზო ბიუროდან იყვნენ მე მგონი, მოვიდნენ და მიანათეს მთლიანად მთელ სახში რაღაცა ხსნარი დაასხეს და მიანათეს ის აპარატურა, რაც გვიჩვენებს რა არის სისხლი და რა არა. არ ვიცი დაგიშდა ყველა რო, ესე იგი სავსე იყო სისხლით, საძინებლიდან ისიც კი გითხრეს რომ გამოდიოდა საძინებლიდან კვალი და შემდეგ ზალაში იყო სისხლის აუარებელი რაოდენობა. სპეციალური ხსნარით. კი, კი, ექსპერტიზიდან ვინმე მარიყო ესენი. თანამშრომლები იყვნენ. პოლიციელებმა გააქრეს სისხლი? არ ვიცი ვინ გააქრო, მაგრამ ჩვენ გითხრეს რომ სისხლით სავსეა სახლი. მიანათეს. მე სხვა შეკითხოს ამ შენი შენი ეჭვით ვინ მოახდენდა? ალბათ სამხარაული საექსპერტიზო ბიუროში იყო გადაგზავნილი ეს ყველაფერი. და იქ გაქრა. სად გაქრა? ჩემამდის არ დადის, ხო? ვერ მოდის. იმიტომ რომ წვეთი სისხლი, თუნდაც ის რომ თვითონ ამბობს რომ წაიქცა, თავი დაარტყა, სისხლი გამოვიდა, მერე დაბანა, დააწვინა, ის სისხლებიც აღარ არის, ნანუკა. მესმის. შენს რძალს მე მაყურებელს მინდა განმარტო, რომ მე და ხათუნა პირველად ერთმანეთს არ ხვდებით, ამიტომ არის დიალოგის ფორმა შენობითი. შენს რძალს ოფიციალურად ედება ბრალი დანაშაულის დაფარვაში. ალბეჩვენებებიც არ დაგავიწყდეთ. ამაში წაუყენეს მას ბრალი. უნდა წაუყენონ, მე ველოდები რომ აუცილებლად წაუყენებენ, აუცილებლად დაუმძიმდებან, ანუ როგორ შეიძლება რამდენჯერმე შეცვალა. პირველივე წუთიდან რა ჩვენებაც მისცა, ხო, გამოძიებას. ყველა ჩვენება იყო ყალბი. შენი მოთხოვნა, შენი სურვილი, შენი პროტესტი რა არის, რომ ბრალად წაუყენონ მკვლელობაში მონაწილეობა, თუ შენთვის საკმარისია ის ბრალი? თუ შენთვის საკმარისია ის რომ მკვლელობის დანა? თუ ვინმე separeba ეჭვინა, ანუ კარო ეს არ იყო განზრახ მკვლელობა და ეს იყო შემთხვევითი? წარმოუდგენლად მიმაჩნია. ყველაფერს მე მოსამართლესაც უთხარი, ელემენტარული ჩვენება თვითონ თავისი ნალაპარაკებლიდან გამომდინარე, რომ აიღოთ და კარგად მოусმინოთ, ამბობს რომ წაქცეული ადამიანი, რომელსაც სისხლი გამოუვიდა, დაბანა და პლუს ამას ამან მუჭი ძილის წამლები დალია, რომ დაეძინა ვერ იძინებდაო. კაცი თუ დაწვადა დააძინა და დაიძინა ერთ საათში ამ კაცთან საუბრის მერე გააღვიძა ესე იგი და გარეთ გააყოლა. სად გააყოლა? რატომ გააყოლა? მე არ ვიცი ხოლმე შენი ეჭვი სად მიდის? მოტივაცია რა უნდა ყოფილიყო შენი რძმის? შენი რძლის კვლელობის მოტივაცია იყო შიში. აა ჯერ ძალიან მიკვირს მე თუ იცოდა და თუ ეშინოდა და თუ ესეთი ძალიან ეშინოდა რომ ნოდარი ამ ყველაფერს რომ გაიგებს მომკლავსო, რატომ ცხოვრობდა ის იმ სახლში, ხო? თქვენ თუ გეშინიათ ჩემი, ჩემთან ერთად არ დაждდებით, ლოგიკური ხო ეს არის? აა ერთი მე მახსოვს. შიში იმის რომ ნოდარი გაიგებდა და არ იცოდა და არ გაიგებდა ნოდარი. იმას რომ ურთიერთობა ქონდა თავისივე მეგობართან, ნო ჩემი შვილის მეგობართან ქონდა ურთიერთობა. ურთიერთობა ჩამოაყალიბა, როდესაც ნოდარი ციხეში იყო, ხო? დაი ამ თავისი საქციელებიდან გამომდინარე ეშინოდა ის რომ ნოდარი რო გაიგებდა ამას არ მაპატიებსო, თორე სხვა რის შიში უნდა ქონებოდა? ხო, მაგრამ რაღა იმ დღეს მკვლელობა და რაღა არას. ესე გმიკვირს ნანუკა, მეც ეგ მაინტერესებს უბრალოდ. ეს რომ მოტივი ყოფილიყო ეს შიში, ხო, გუშინაც იყო, ანუ წინა თვეებშიც, წინა დღეებშიც, იმის წინა ყვირეებშიც და იმ კონკრეტულ დღეს რა მოხდა ისეთი? ზუსტად ეგ მაინტერესებს ნანუკა, მეც იმ კონკრეტულ დღეს ნოდარი დაახლოებით საღამოს 6 საათი იყო რო სახლში მივიდა. მივიდა ბავშვებს ეთამაშეს, უკვე ბავშვებიდან ბავშვებს ეთამაშა რამე და დაწუნენ და დაიძინეს. ხო, ზუსტად იმიტომ რომ ერთი ჩაოლებრივი დღე იყო და ჩაოლებრივი საღამო იყო, მაგიტომ არის ჩემთვის გაურკვეველი. რა მოხდა? ჩემთვისაც ეგ არის, ნანუკა, მეც მაგას წერილის გაგზავნა პროკურორისგან რაღაცა შუამავლით გაგება შენი რძლისგან. უბრალოდ რას მოგიყვება? შენ აბსოლუტურად დღემდე, ნანუკა, დღემდე ქეთის სიტყვებია. დიახ ბატონო მოსამართლე, ვენდობი ჩემს ადვოკატს. პირველივე დღიდან დღემდე მე როცა ვიცი რომ მართალი ვარ და მაბრალიან ჩემი შვილი არ ვიცახი დღევანდელობიდან გამომდინარე ის ბავშვები ხო გაიზრდებიან ხვალდაზე ხო კითხვა უნდა დასვან ეს ამბავი ხო უნდა გაიგონ და ნახონ ყველაფერი რა მოხდა არა ინტერესებს არ უნდა თვითონ ვიყო ის თავის თავშიც და სხვების დაგვიმტკიცო სხვებსაც რომ თვითონ მართალია რატო იყენებს დუმილის უფლებას მართალი ადამიანი? ხო, დუმილის უფლებას იყენებს ოფიციალურ პროცესებზე, მაგრამ მეორეა შენთან კომუნიკაცია, რამეს გითვლის, რამეს გეუბნებს. ის არა, მაგრამ ეს ბიჭი ბოლო წუთამდე წივის და კივის და ყვირის, რომ მე ვარ სხვებისენით გაბერილი, სხვებმა სხვა ჭორები მომიტანეს, მაგრამ რეალობას აუცილებლად გავიგებ, მეტყვის, მე არაფერ შუაში არა ვარ.
და თვითონ სასამართლოზე მიყიროდა რომ შენ ჩემზე კარგად შენიციო რომ ყველაზე ძალიან კონტარამე მიყვარდა და მე არაფერში არ ვარო დაბნაშავეო. დაბა მაში რატო ვზივარ ახლა? არ ვიცი, ვეძებ, ნანუკა, ვეძებ რა მოხდა. რისთვის მოკლა ადამიანი რომელიც უდანაშაულო იყო. ხო, ბიჭი არაფერ შუაში არ არის. ორივე შუაშია, ნანუკა, უფრო მეტად რაც დრო გადის, ვწმუნდები იმაში რომ ეს არისო არ ჩემთხვევითობა. Арц рагаца ის მე არ ვიცი იმ წუთში რა მოხდა მაგრამ შეგნებულად იმიტომ რომ ადამიანმა ელემენტარული ვიღაცა რომ წაიქცეს და თავი დარტყეს და სისხლი დაინახო და რაღაცა იქ დაიბნევი ხათნა შენ თავარი ამბავი რა არის და მოთხოვნა რა არის რომ გრძნობ სამართალდამცავებიდან იმას რომ მაგალითად რაღაცნაირი ფარული ხელის დაფარება ხდება ან პირიქით გამოკვეთილი და ამას შენ ხედავ თუ აი რას ეყრდნობი რატო გეშინა ისო ამბობ მე მეშინია რომ სასჯელს რაღაცნაირად თავს დააღწევენ აი ეს შიშები საიდან მოდის შიშები სულ მოდიოდა პირველივე წუთიდან იმიტომ რომ მამამისის გავლენებიდან გამომდინარე ყოველთვის მეშინოდა ჭორის დონეზე მოდიოდა თავიდანვე ხო თუმცა მამა რეპორტაჟში ამბობს რომ მე კი ჩემ შულს მაგრამ ჩემი სიძე ძალიან მიყვარდა და ნუ ახლა ერთი ადვოკატია უყანა მაგრამ მეორეა რომ ხელი არ დააფაროს ანუ ღმერთმა ქნას რეალობა ჩემი აზრით თვითონაც უნდა აინტერესებდეს აჰა თვითონაც უნდა აინტერესებდეს ხონია როდეს მე მათთან შეხვედრა საუბარი მე მამას დაველაპარაკე იმიტომ რომ მე ბავშვებთან კომუნიკაცია მინდოდა მინდოდა რომ ბავშვებთან მომხდარიყო ისე ჩემი ურთიერთობის გაგრძელება რომ აი ამ ჩემი ურთიერთობის გაგრძელებით ბავშვების ფსიქიკაზე არ მომხდარიყო რაიმე ზეგავლენა და ზეწოლა რომ მე ძალით გამეკეთებია რამე მე აი ამის გამო შევხვდი მამამის და ვთხოვე ძალიან მინდოდა რომ ეს ყველაფერი ადამიანურად გადაწყვეტილიყო ისე რომ მე არ მყავს მაგაცავით 7 შვილიშვილი, ორადორი ბავშვი და ამჩა. ისაუბრებს რომ შვილიშვილებთან კომუნიკაცია შენერიდები აიქედან გამომდინარე რომ შეიძლება შენ შულს გახსენებენ. ნანუკა, ნუ თუ შეიძლება ამის თქმა, ჩემამდის არ დადის. ჩემთვის დედამიწაზე არავინ არ არსებობს მაგათ გარდა, ხო? ანუ ოჯახი არ გაძლევს საშუალებას ბავშვებს. მოდი და აქ ნახე, რას ნიშნავს ნანუკა, მოდი და აქ ნახე. არ ნიშნავს. მე ძალიან მე ერთხელ მივედი და იმენად გამიჭირდა, მოდი და აქ ნახე, რომ მე რე უფროსი ბავშვი არის ძალიან შეშინებული. ძალიან არის შეშინებული. ჩემი დანახვის რატო უნდა ეშინოდეს ბავშვს? მე აუხსენე გასაგებად წყნარად, ჭკვიანად, ტონი არ ამიწევია, რომ თუ დედიკო მე დავაჭერინე ამათ მასეიციან და ჩემს გამოა დაჭერილი. შვილო, დედიკო თუ დამნაშავე არ არის, პოლიცია ამიტომ არსებობს, რომ გამოიძიებენ და თუ არ არის დამნაშავე, გამოუშვებენ. ჩვენც ეგ გვაინტერესებს, ხო, რა მოხდა, რატომ მოხდა, რატომ შეუწყო დედიკომ ხელი ამბიც? რა იყო მიზეზი? ხო, ბავშვებთან ამ თემაზე ზოგადად. ამ თემას ვერიდები, მხოლოდ ერთადერთი ეგუთხარი, რომ ჩვენ სიმართლე გავიგოთ. პოლიცია ამიტომ არსებობს, თუ არ არის დამნაშავე გამოუშვებელი. და შენი აზრით პოლიცია არსებობს ამისთვის, რომ შენ სიმართლეს გაიგებ? ძალიან არ მინდა დავიჯერო, რომ მე სიმართლეს ვერ გავიგებ, ნანუკა, მაგრამ აი ეს თუ მოხდა, მე ყველას ვთხოვ. პირველივე წუთიდან მოსამართლესაც ვთხოვე და კიდევ ვთხოვ ყველას, რომ ეს არ მოხდეს. ჩემთვის დედამიწაზე არაფერი არ არსებობს. სხვა ძალიან უცნაურია. ჩემი გამჩერებელი არ არსებობს, ნანუკა, არავინ. ეს დასაკარგი აღარაფერია. მე დღევანდელიდან და არც ხვალიდან არ ვიძახი რა იქნება, მაგრამ ვამბობ კიდევ, რომ დამთავრდება ეს ყველაფერი და თუ მივხვდები და მართლაც დავწმუნდები იმაში, რომ აი ამათ ხელი დააფარა ვინმემ და რამენაირი გზით ამათი დაძრომის ვარიანტი არსებობს. მე არ ვიცი იყო იქ კიდე შემთხვევა რომ დროებით თუნდაც გარეთ ყოფილიყო ვიდრე სასამართლოები დამთავრდებოდა. ეს არის გამორიცხული, ამას არ დაუშვებ ნანუკა. მე არავინ და არაფერი არ ვარ, მაგრამ ლოგიკურად რომ დავფიქრდე, სად არის სამართალი, სად არის კანონი? მე გიждდები, არ შეიძლება დაუპირისპირდე. არ შეითხოვს კახიშვილი რომ გამომიყვანეთ დარბაში და ყველაფერს ვიტყვი. ვინ ითხოვს? კახიშვილი ითხოვს ამას. გამომიყვანეთ და რაც საჭიროა ყველაფერს ვიტყვი. მოდი დაუშვათ ერთი გამონაკლისი და გამომიყვანოთ, იქნებ რა ხდება. იქნებ რისი თქმა უნდა ამ ადამიანს? მე არ ვიცი, ვერავის ვეღარ ვენდობი და საერთოდ აღარაფერს მეშინია. თუმცა შეუძლია იგივე თქვას და ადვოკატის მეშვეობით და დახმარებით წერილი გამოაგზავნოს. მაგას ვამბობ მეც, მაგრამ მეც ხო არ ვიცი რა ხდება. გამოაგზავნოს წერილი თქვას, გეუბნებით აქ სასამართლოზე მეძახის ხათუნა დეიდა ესია და ხო მიცი რომ მე ყველაზე ძალიან ნოდარი მიყვარდა და ყველაფერს გეტყვი და ყველაფერს გაიგებს სიმართლეს. ჩემზე მეტი არავინ არაფერი არ იცის. სახში მოძებნეთ მკვლელი, სად მოვძებნო, ვინ მოვძებნო? ამ დროს კიდევაც წეღანაც ავღნიშნე, ქეთი დუმილის უფლებას იყენებს. რატო გამოვიყენებ დუმილის უფლებას, როდესაც მაბრალებენ ჩემი ქმრის და ჩემი შვილების მკვლელობას?
Dumili suplebas gamoviqeneb, piriki damangrev ikaurobas, vin damishlis, vin damakavebs. Kho, mes. Rato unda iqenebdes dumili suplebas. Modi da nu shegepareba ejo ekhli am qelaperši da mere kide virats amtkvas ro khels araparebe. Rogor shen. Dan zalyan simptomatura ro samtarobo arxebi arashukeben am bambos. Es meutsnaureba zalyan. Ekh arsebit sakmis ganxilva daiqo ekhla 17-chi iqo pirveli. Ekhla aris kide khval, khval dilas mese gorshi unda tsavide. Ძალიან მეშინია კიდევ ვიძახი რომ ვიღაცის მფარველობის გამო ესენი გარეთ არ გამოვდნენ. კიდევ ამბობ, ყველაფერი ხდება ჭვრის დონეზე, მაგრამ აი ეხლა ახალი ჭორი ცოტა ხანში ქეთის გამოიყვანენ და მერე რამოდენიმე ხანში იმასაც გამოიყვანენ. თავარი არის რა, პოლიციამ უნდა იცოდეს, გამოძიებამ და პროკურატურამ უნდა იცოდეს, რომ შენ არ გაჩერდები. არ არსებობს. და შესაბამისად ამ დროს ძალიან უჭირთ, მე ვიცი, არაერთი საქმე როდესაც ოჯახში ჩივის ძალიან უჭირთ. ხათმა ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი ეთერი ნებისმიერ დროს იცი რომ შენ გეთმობა, ამიტომ ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენ. Tomorrow.